ხმებისაგან საქმეზე სავარაუდოდ დღეს დაზარალებული სტატუს ფორმულას კიდევ ერთ ჟურნალისტს მიანიჭებენ. ამ წუთებში თბილისის პროკურატურაში ნინო ვარძელაშვილი ხვდება გამომძიებლებს. გასულ კვირას იმავე პროცედურის შემდეგ სტატუსი მიიღეს სალომე ჩადუნელმა და გიორგი კიკაბიძემ. ჩვენი კოლეგები ადასტურებენ სუსიდან გამოჟონილ მასალებში არსებული დიალოგების ავთენტურობას, რაც მათი თქმით ნიშნავს იმას, რომ მათ ტოტალურად უსმენდნენ. ისინი სკეპტიკურად არიან განწყობილი გამოძიების მიმართ, თუმცა განმარტავენ, რომ დაზარალებულად ცნობა მათ გამოძიების მასალებთან წვდომის შესაძლებლობას მისცემს. ჩემი ხუთი ეპიზოდი არის მოხვედრილი ამ კრებსებში და მათ შორის ყველაზე ბოლო არის 2021 წლის თებერვლის სინოდის ხდომის წინ არის გამართული სატელეფონო საუბარი. მე ყველა მათგანის ავთენტიკურობას დღეს პროკურორებს დაბუდასტურებ და კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ჟურნალისტებსაც, მათ შორის ისევე როგორც საქართველოს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს, სავარაუდოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უსმენს ტოტალურად. ისევე როგორც გასული პროცედურების ნაწილი, მაქვს მონოდილი, რომ დღესაც ჟურნალისტებს პროკურატურა მიანიჭებს დაზარალებული სტატუსს. სხვადია ეს ნიშნავს იმის მიღწევას, რომ ჩვენ ხელისუფლება დავარწმუნეთ, როგორი უარყოფითი გავლენა აქვს მოსმენებს და კონტროლს მედიაზე და გამოხატვის თავისუფლებაზე. თუმცა ამ სტატუსის მიღმა თუ კი არ იქნება სწრაფი და ეფექტური გამოძიება, სხვადია ჩვენ ვერ შევძლებთ ვისაუბროთ წარმატებულ პროცესზე.